Karimostatsvis Saertashorisho Dghe Imertis Regionis Qvela Munitsipalitetshi Masshtaburi Ghonisiebebit Aghinishna da Suptobebis Aktsia Gaimartsa Tsqaltugos Munitsipalitetshi. Aktsias Mkharis Gubernatori Gibi Chichinadze da Gamkepeli Konstantine Mamisieishvili Sheuerdnen. Da Suptobebis Aktsiashi Adglobriu Mosakhleobastan Ertad Sakhamtsipo Sabiujeto Organizatsiebis, Kerzo Sektorisa da Arasamtorobo Organizatsiebis Zarmadgelebi Aseve Sasstavlo Sagalmanatseblo Dazasebulebebis Iqnen Chartuli. Regionis Masshtabit da Suptobebis Aktsiashi Monatsileoba da ახლობით 7129 მოხალისე მიიღო, შედეგად 140 ლოკაცია დასუფთავდა. 1972 წლის 5 ივნისს გაეროს გენერალურმა ასამბლეამ დააწესა 5 ივნისი გარემოს დაცვის საერთაშორისო დღეთ და დასუფთავების საერთაშორისო დღეთ. ჩვენი რეგიონი უერთდება ამ დღეს. დღეს 140 ლოკაციაზე გამოსულია 7100 ადამიანზე მეტი დასუფთავების აქციანო. Და ეს აქციები, რა თქმა უნდა, გადავწყვიტოთ, რომ თვეში ერთხელ მაინც ჩავატაროთ. 300-მდე მონაწილეა დღევანდელ აქციაში, ორ წერტილში მიმდინარეობს აქცია. ეს არის ცივიტვის ტერიტორია და ცენტრალური პარკის ტერიტორია, სულ საერთო ფართის დაახლოებით 100 ჰექტარია. ამ ორ ლოკაციაზე ძირითადად ტურისტების თავშეყრა არის და ჩვენ ყველანი კვლავას გავაგრძელებთ მომავალშიც ჩვენი მუნიციპალიტეტის, ჩვენი ქალაქის დასუფთავებას.